Kartuli Otsnebis Gardabnis majoritarobis kandidati ki sopel akhali samgoris mosakhleobas shoxda adglobrivebs sasmeli tsqlis problema atsuxebt. Soplis mtskhovrebni ukvetslebia sasmel tsqals khidoloben 1 litr tsqalshi 2-1 xsixdian tsqlis mzidi mankanaki sopelshi mkholot qvirashi ertkheladis. Imis miukhedebat rom gasadeni milebi randomime tsqlis tsin sheketda mosakhleobas arts bunebrivi airi miezodeba. Adglobrivebs sartsqavi sistemis gaumartaobis problema tsaqt. Sopelshi romlis mosakhleobats tsiritadad mesakhonleobas etseva kanxmaria sadzovrebits. Kartuli Otsnebis majoritarobis კანდიდატი მამუკარეშიძე მოსახლეობას გამარჯვების შემთხვევაში ყველა ამ პრობლემის მოგვარებას დახპირდა. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის სარწყავი წყალი, სასმელი წყალი და გაზი. ძირითადი პრობლემა ეს არის. არც ერთი არ აგვაქვს დაჩაგრულ გლეხებს რომ მიაბარებენ. სამარეს და მიწას რომ მიაყრიან, აი ეს ავაც მიწა მიყრილები. თავიდან ისე რომ ხალხი არის უიმედო მდგომარეობაში და საჭიროა სიმედი გაიგოს. და ეს არის ალბათ ძირითადი და ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი ჩამოსვლა. დღეს აქვს ეს არის ბოლო ჩამოსვლა პერიოდებრივი, იმიტომ რომ ხალხს აქვს უნდა რომ ეს გაკეთდეს უცებ დღეს. დღეს ვიამ გაკეთება ეხლა ამ ხელისუფლების პირობებში მე რაღაც პერსპექტივას ვერ ხედავ და ჩვენი მოსვლისთანავე ჩვენ ამ გაკეთებას აუცილებლად დავიწყებთ.